ჩვენ ვართ იმის მომსწრეები, რომ ლარის კურსი მყარდება. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს ჩვენს პროგნოზს და მათ შორის ბიზნესის პროგნოზსაც, იმიტომ რომ ბიზნესმანს გააკეთა ეს შეფასება, რომ ლარის კურსი იყო ზედმეტად გაუფასურებული. ზედმეტად ნიშნავს ეკონომიკური განვითარება გვაძლევს შესაძლებლობას ვიფიქროთ, რომ ლარის კურსი კიდევ უფრო გამყარდება. ახლა ამ ბოლო დროს მაგალითად გამოქვეყნდა საგარეო ვაჭრობის სტატისტიკა, ექსპორტი ძალიან მაღალი ტემპით ვითარდება, ეს ერთ-ერთი წყარო არის ლარის გამყარების და ჩვენ ამ თვალსაზრისით ოპტიმისტურად ვართ განწყობილები. რასაკვირველია, ნეგატიურმა მოლოდინებმა თავისი დაღი დაასვა ლარის კურსს, პირდაპირ უნდა ითქვას, მათ შორის 20 ივნისის მოვლენების შემდეგაც მოხდა ეს, მაგრამ ვინაიდან ეკონომიკა მდგრადია, ჩვენ ეკონომიკური რეფორმებით ვამყარებთ ეკონომიკურ განვითარებას, ჩვენ ვთვლით, რომ ამ თვალსაზრისით ჩვენ რაიმე ასე ვთქვათ დიდი ნეგატიური მოვლენები არ გვემუქრება.